მე უბრალოდ მაინტერესებს შენ როგორც მორიელი ხშირად ახსენებ შენი ზოდიაქოს ნიშანს, რამდენად მისტიური ადამიანი ხარ? რამდენად ინტუიცია გაქვს ძლიერი? საოცარი. წინათგრძნობა? საოცარი. იმდენად რომ ბავშვები მიყავდა დედა ჩემს საზღვარგარეთ დასასვენებლად და არ გაუშვი, იმიტომ რომ ვთქვი რომ მე იმ თვითფრინავში არ ჩავსვავ ბავშვებს. ანუ მე მქონდა წინათ გრძნობა, რომ იქ რაღაც უნდა მომხდარიყო და არ გაუშვი. მართლა მოხდა იმ თვითფრინავში? არაფერი არ მოხდა, მაგრამ მე არ ვიცი ჩემი შვილები რო ყოფილიყვნენ რა მოხდებოდა, ამიტომ თავი დავისხვე და არ გაუშვი.